იცოდით, რომ ნიამორის პრემიალური სასმელები საქართველოს საზღვრებს გარეთაც ხშირად მოგზაურობს ადრესატების გასახარებლად. ამას ორი მიზეზი აქვს. პირველ შემთხვევაში ადრესატები ჩვენი უცხოელი მეგობრები არიან, რომლებისთვისაც ქართული კულტურის გაცნობა მობეზრებული სუვენირების ნაცვლად პერსონალური საჩუქრით გვინდა. მეორე შემთხვევაში კი ადრესატები საქართველოს მონატრებული ემიგრანტები არიან. მათთვის ქართული ტრადიციული საჩუქარი პერსონალური ელემენტებით განსაკუთრებით დიდ ემოციებთან და ნოსტალგიასთანაა დაკავშირებული. გინდათ გაგიზიაროთ მათი ემოციები საჩუქრის მიღებისას.